გოცირიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გონიოში საქართველოს შეიარაღებული ძალების, სპეციალური დანიშნულების ძალების ორი სამხედრო მოსამსახურის, კაპრალ იაგო შარაძის და პირველი კლასის რიგითი გიორგი ნანეტაშვილის შავ ზღვაში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევიდან ერთი წელი გავიდა. დღეს თავდაცვის მინისტრი ლევან იზორია და შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვლადიმერ ჩაჩიბაია კატარღით გონიოს საზღვაო აკვატორიაში შევიდნენ და წვრთნების დროს დაკარგული მებრძოლების ხსოვნის პატივსაცემად ზღვაში გვირგვინებით ჩაუშვეს. საქართველოს შეიარაღებული ძალების, სპეციალური დანიშნულების ძალების სამხედრო მოსამსახურეებმა პირველი კლასის რიგითმა გიორგი ნანეტაშვილმა და კაპრალმა იაგო შარაძემ საწვრთნელი ვარჯიშის დროს ზღვაში სიღრმით ჩაყვინთვის შემდეგ ზღვის ზედაპირზე ამოსვლა ვეღარ შეძლეს. ერთი წლის წინ გეგმიური სწავლების ფარგლებში ჩვენ აქ დავკარგეთ ორი სამხედრო მოსამსახურე. კიდევ ერთხელ გამოხატავ ღრმა მწუხარებას ამ ტრაგედიის გამო და უთავდაგრძნობ ოჯახებს. გამოხატეთ ჩვენი მწუხარება ჩვენი დაღუპული მკვნთავების მკვნთავებთან დაკავშირებით. მინისტრმა ვერ გვინით შეამკო ის ადგილი, სადაც ჩვენი მკვნთავები დაიღუპნენ და კიდევ ერთხელ მოუხსინეთ ეს ადამიანები.